გიორგი მამალაძის საქმის გამოძიებას ეკლესიის მღვდელმთავრები და პირადად პატრიარქი ნდობას უცხადებენ. ამის შესახებ ვიცე-პრემიერმა საპატრიარქოში გუშინ გამართული შეხვედრის შეფასებისას განაცხადა. ალექსანდრე ჯეჯელავას განმარტებით საკითხი უნდა მივიდეს ბოლომდე და ვინც არ უნდა იყოს დამნაშავე სასულიერო თუ საერო პირი ნებისმიერ შემთხვევაში უნდა დაისაჯოს. მე ძალიან მიხარია, რომ გუშინ გამოჩნდა, რომ ეკლესია და ხელისუფლება არის აბსოლუტურად ერთიანი და მონოლითური ამ საკითხთან დაკავშირებით. ეკლესიის მღვდელმთავრებმა, მათ შორის პატრიარქმა, სრული მხარდაჭერა აღუთქვეს, ასე ვთქვათ, ნდობა გამოძიებას და ხელისუფლებას. ეს საკითხი უნდა მივიდეს ბოლომდე, ვინც არ უნდა იყოს დამნაშავე. სასულიერო თუ არასასულიერო პირზე იქნება საუბარი, ნებისმიერ შემთხვევაში დამნაშავე უნდა დაისაჯოს. ამ ეს ძალიან სასიხარულოა და სრულიად აკარწყლებს, ასე ვთქვათ, იმ უსაფუძვლო ბრალდებებს, რაც ისმოდა ამ კვირის განმავლობაში.